შემიძლია ვთქვა, რომ არც ერთი სიტყვა არ დამიწერია, რაც პირადად მე არ განმიცდია. ჩემს ირგვლივ არ ხდებოდა, ჩემს მახლობლებს არ გადახდენიათ თავს და ჩემს ქვეყანას. ზაირა არსენიშვილის ნამდვილ ამბებს ახლა მის მშობლიურ ქალაქში უყურებენ და უსმენენ. Ambebi romlebits droshi gaibna da samudamot darcha. Ambebi romlebits sinamdviles sevda dakcheven. Zaira Arsenishvilis tskhovreba, shemokmedeba da umzimesi epoka, romelsats mtserali tavis nazarmoebebshi saotsari ostatobit aghtserda. Pirveli arkhis dokumentur filmshi, Drois suntkva, Kakhuri khronikebi gaertienda. Filmi romlis avtorits Ketevan Sadgobelashvilia. Sisotskhleshi satanadot verdapasebuli avtoris shesakheb sazogadoebas bevr akhal da utsrob istorias gaatsnobs. Zalian znelia, rots adamianze ar aris kadri და ცდილობ პრო ფოტო წინა ხმით მოიტანო და ემოციით და დიდი მადლობა ასევე კომპოზიტორს გოგი ძოძუაშვილს, რომელიც ჰოლანდიაში ეხა და მართლაც ისე იმუშავა, ყველა მიუშავა ახლურზე, როგორც აი არ ვიცი, როგორც ერთმა ისე დანარჩენებმა. ძალიან ემოციური საღამო გამოვიდა. იმაზე დადებითი ვიდრე ველოდებოდით და მგონია რომ ორგანული იყო ფილმთან. ყველაზე საუკეთესო შეფასება რაც შეიძლება ფილმს მიიღო არის ის რომ ზაირა არსენიშვილი დაუბრუნდა თავის ქალაქს თელავს და მიხარია რომ პრემიერა სწორედ დღეს ამ ქალაქში შედგა. სათნახევრიან ფილმზე გადამღები ჯგუფი თითქმის 1 წლის განმავლობაში მუშაობდა. გადაღებები ძირითადად მიმდინარეობდა თელავსა და იყალთაში. ყველგან სადაც ზაირა არსენიშვილი ისმენდა, წერდა და შთამომავლობას კახურ ქრონიკებს უნახავდა. დოკუმენტურ ფილმში პაპა და შვილიშვილი მოგონებების სიმყუდროვეში ხსენებენ არსენიშვილების ოჯახის მძიმე წარსულს და ამის მიუხედავად მაინც ბედნიერი, მხიარული და ადამიანების მოყვარული ზაირა არსენიშვილის პიროვნებას. აი აქ სრულიად ნორჩი ზაირა და ნახე როგორი ლამაზია ზაირას ეს თვისება გახვა მთელი ცხოვრება ბოლომდე იყო საინტერესო დროის სუნთქვა კახური ქრონიკების პრემიერაზე მწერლის მშობლიურ ქალაქში მისი ოჯახის წევრები და მეგობრები შეიკრიბნენ დრო მაჩვენა რომ მხოლოდ წიგნები ზაირას ფენომენის ახსნისთვის არ ეკმარა. ვინაიდან ის ეპოქა, რომელ ეპოქაში ზაირა ცხოვრობდა, იყო ძალიან წინააღმდეგობრივი. იმ თვალსაზრისით, რომ იყო ბოროტება, იყო სიკეთე, იყო სიყვარული, იყო მხიარულება. და აი ამ ყოველივე ამაზე არის ქეთო სადღობელაშვილის ფილმი. ამ ფილმში გამოჩნდა ზაირას ცხოვრების ის წახნაგები, რომელიც ძალიან საინტერესო უნდა იყოს მისი მკითხველისათვის, მაგრამ ყველაფერს მართლა თავის თავგადასავალს და თავის ცხოვრებას ვერ ჩატევდა ამ ნაწარმოებებში. პირველი არხის მაყურებლები ვინც ვართ და ვართ სრულიად შეგნებით და ჩვენი დამოკიდებულებით, იმიტომ რომ აი ესე დოკუმენტურ ფილმებს, სამეცნიერო შემეცნებით ფილმებს აკეთებთ და ადამიანებს აცნობთ საზოგადოებას. მე არ ვიცნობდი ქალბატონ ქეთის, მაგრამ ვიცოდი მისი სახელი და გვარი, რომელიც აკეთებდა დოკუმენტურ ფილმებს, საინტერესოა ჩვენთვის და არა მარტო ჩვენთვის, პირველ რიგში მომავალი თაობებისთვის. ბევრმა არ იცის ზაირა არსენიშვილი. ეს ხო შეუძლებელია, რომ ასეთი ლიტერატურის მქონე ქალაქს არ კონდეს იმის საშუალება, რომ მიაწოდოს ეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ოგევედრები მუხლმოყრილი ღმერთო მაღალო, ხალხის ბედი ღმალს ნუმიანდო, უგულო ჯალაც, ვისაც ღირსება და სიცოცხლე იმავ ხალხისა ჩირათ არ უვირს. ხელაპყრობილი ქსასოებ ღმერთო, ნუ აღაზევებ ქვეყნის გამგეთ ხარფს და უტიფარს, ვინც თავის მოძმეთ, ვით ბოგანო აღზევებული,
წაგლეჩთ მონაგარს და ვინც ქვეყანას ვით ეშმაკი უპატრონო ეკლესიას შეესევა წასაბილწად და დასამხობად უფალო კლავაც გევედრები მესაჭეობას ნუმიანდობ ბრიხს და უმეცარს ვის ტვინშიას ჩიტი ნისკარც ვერ დაისვებებს ო არა არა უფალო ჩემო არა ბოგინო წინამძღოლად ის მობურთალი რომელიც ლამობს დედამიწა გააბურთავს ჩუმი ოსტატი თხრობის განსაკუთრებული მანერითა და ენის საოცარი შესაძლებლობებით, რომელმაც დამსახურებული აღიარება გვიან მიიღო. მიუხედავად იმისა, რომ მთელი ცხოვრება ლიტერატურის სიყვარულს მიუძღვნა. ზაირა არსენიშვილის მემკვიდრეობა ცხოვრებას მის შემოქმედებასთან ერთად ამიერიდან დოკუმენტურ ფილმშიც დროის სუნთქვა, კახური, ქრონიკები გააგრძელებს.